ამა იცი რატო ვშვები? რატო? მერე მონტაჟის დროს ხმები რო ერთმანეთს კარგად დავასვა. ოკეი? ჩაარტყი. დავბრუნდით ახალი ეპიზოდით, რომელიც არის AMG G63-ის გაგრძელება. კადრშიც დაინახავთ და რამდენიმე ვიდეო ჩემთან ერთად იქნება ჩემი დეიდაშვილის პატარა ბავშვი. ლილე. რამდენი წლის ხარ ლილე? 7. 7. დიდი გოგო ხარ. მანქანები ხო გიყვარს? კი. მოგწონს ეს ის? კი. რომელი გირჩევნია ეხლა? ის თუ ეს ყვითელი? ორივე. ორივე კაია. ოკეი. მოდი ეხლა ჩვენ ეს ყვითელი ავაწყოთ. ხო. და მერე შევადაროთ. გინდა? კი. ოკეი. გადმოვყაროთ. მაშინ ბევრი რაღაცაა აქ. და ზედმეტები ისევ შიგნით ჩავაბრუნოთ. ეგ აჯობებს ყველას. ეს წინა ის იმ ვიდეოს რო ვაწყობდი. ხო. მაშინდელი ისინია. ნარჩენები და ყველაფერი შევინახე. ეს მალე უნდა ავაწყოთ, იმიტომ რომ მაგრები ვართ ჩვენ. მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ. ნახე, ამას აწერია აქ ერთიანი. ხო. ესე იგი, ჩვენ ჯერ დაგვჭირდება ეს ერთიანი. ნახე, ამას ერთიანი აქვს, ამას ორიანი. ეს ჯერ არ გვჭირდება. არც ესენი არ გვჭირდება ცოტა ხანი ესენიც გავწიოთ. გავხსნათ ერთიანი და დავიწყოთ აწყობა. გიყვარს ლეგოების აწყობა? კი. ხო და ავაწყოთ. ყველაფერი გავხსნათ. და ნახე აბა პირველი რეები უნდა აწყო. ნახე და ინსტრუქცია. მოძებნი აბა. ეს თავი. ხო? ეს ტანი. კი, აი ეს ფეხი. ფეხი. აი თავი კიდე. ყოჩაღ. ეხლა ცოტა ისეთ ნაწილებზე გადავდივართ. ნახე? ეს ხო ვაწყობთ? ეხლა ეს დავსვათ. არა, რაღაცა დაგაკლდა. აბა რა დამაკლდა? აა, კლუჩი, აი მართალი ხარ. აუ, აი ეხლა. აი, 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 ყოჩაღ. ნამდვილად ჭირდებოდა ხელში. ოკეი, ეს ეხლა ცოტა ხანი აქ დავსვათ. და მივყვეთ ამის აწყობას. აბა რომელი ნაწილი გვჭირდება აქედან შეხედე? აი ამ ინსტრუქციას ჩახედე. კი, კიდე რა დაგვჭირდება? აი ნახე, აქ უწერია ხოლმე ისის რაოდენობები. ეს დაგვჭირდება ორი ცალი. ნახე, ორი ხო გვიწერია მათ. ერთი ეს მეორე. მიდი გავუკეთე. მოიცა ამ კამერას აი ეგეთ გადმოვდებ ესე. რომ უკეთ გამოჩნდეს. ხო, შემდეგი ნახე, ეს ხო ავაწყეთ? ხო. ეხლა წითელი გვინდა. აჰა, ეს წითელი. დღეს მე ვიქნები შენი ასისტენტი. შევთანხმდით? ხო. კიდე გვჭირდება ეს. ეს. ნახე? ეს უნდა დავაჯიმოთ აქ. ხო? ეხლა გადმოვიდეთ აქეთ. აქეთ გვჭირდება აი ეს ნაწილი. შეხედე? აბა როგორ არის? ნახე? ეს თუ ვერ ხვდები ხოლმე. ეს დადი ამასთან და ეს ნაწილი ხო არის აქ? ესე იგი წინა მხარეს უნდა იყოს. მაგრამ ნახე, ფერი ხო არ ჩანს, აქ ხო ის ჩანს, რა ქვია, კრემისფერი. ესე იგი წითელი უნდა დავმალოთ. თუ წითელი უნდა დავმალოთ, ხო? ეს. დავმალეთ. ეხლა დაგვჭირდება ჩვენ ორი ცალი ესეთი პატარა ყვითელი. აი. ეს. რომელსაც დავამაგრებთ, ნახე, აი აი ამის გამოყოლებაზე. აქ. ხო, ერთს მანდ. მერეს. ერთს მანდ. ეხლა გვჭირდება კიდევ ყავისფერი. ყავისფერი. ყავისფერი კიდე ესე შუაში. ხო. ეხლა შემდეგ დაგვჭირდება ოთხი ცალი ესეთი. ერთი, ორი. შენ გაუკეთე, მე მოგცემ. მე ხო ასისტენტი ვარ, გოგო. ერთი ესეთი, ერთი ესეთი. შემდეგ გავამზადოთ ესენი. დაგეხმარო გინდა? კი. მოდი, სა. მოდი ჯერ აი ესე ჩავსვათ ეს ერთი. და ეს მეორე. კი, ეს მესამე. ეს გვინდა. ხო, ეგ წინ გაუკეთე. ოჩახ. მიდი. ეხლა ნახე ორი წითელი. უნდა გავუკეთოთ აქ ერთი ეს, ერთი ეს. მიდი, ნახე. ჩავარდა რამე? ხო. აა, ეს ჯერ არ გვინდა. და ეს უნდა დავაყენოთ აი აქ. აჰა, შემდეგ გვჭირდება ორი ცალი, ერთი ეს გვჭირდება რომ. აი იმას ნახე. ჯერ თავში უნდა გავუკეთოთ ეს. ხო. და მერე ეს სამზე დავარჩეთ. მოყვება ეგ. ცოტ ეს გავასწოროთ. კი. შემდეგ ესეთი რაღაცა აქ სტიკერი უნდა დავარტყოთ. მოდი სტიკერს ბარემ დავარტყავ. კაი? ხო. და სტიკერიან დავსვავთ. ხო. ეს ნაწილი უნდა ჩავსვათ ეხლა აი. აქ. მოიცა? ესე, რანაირად შეიძლება? ხო. ესე. ორი ცალი ეს შავი გვინდა. ერთი, მეორე. მოდი ერთს შენ დაამაგრე, ერთს მე დავამაგრებ. ეს არის აქ. ერთი. აი აქ ჯდება. ერთი მაგაზე, ერთი აქეთაზე. მერე უკან ყავისფერი. ესე. და შემდეგ ორი ცალი. ნახე? აი ესე. ერთი აქეთ, მეორე მაქეთ. ესე. ხო. ერთი ეს გვინდა და ორი ცალი პატარა ხელი. ერთი ერთ თავში, ნახე. ესე და მეორე სად წავიდა, აბა? აი, მეორეც აქეთ. და ამაზე მოდი ნახე, ბარემ ესენი დავაყენოთ. ეს და ეს და ეს უნდა, ეს უბრალოდ ჯერჯერობით ავაწყეთ, ნახე, ჯერ ამაზე არ ვამაგრებთ. კაი, ეხლა ავაწყოთ. ეს გადავდით. ხო, ეგ აწყობილი გადავდით. ორი ცალი ეს დაგვჭირდება. ნახე, ამ ორი ეს. ნახე, ამ ორ ცალზე გვეუბნება, რომ ეხლა ერთი ეს აქეთ დაამაგრეო. მეორე აქეთო. შეიძლება მანქანას ვძახი ამას. ხო, მერე თავზე დავაფარებთ, მივიღებთ ამას და ორი ცალი კლანჭი. ერთი მე მაქვს. არა, არა, ნახე, ესეთი, ჯერ ესეთი კლანჭი გვინდა. ამ ფერის. ნახე. აი, ეგ აქეთ მხარეს გავუკეთე. და ეხლა უნდა დავუმაგროთ ეს ისინი. ერთი და მეორე. ხო? ერთი, მეორე და ესენი უნდა იყოს ესე აწეულები. ესეც აქეთ გადმოვდოთ. ესეც დავდოთ? არა, ეგ გვქონდეს. აი ეხლა გვეუბნება რომ ესო დაუყენეთო. ეს უნდა ჩავსვათ ამაში ეხლა. და ეს არის უკანა გამშვები. და ეს აქ უნდა ჩავაჭროთ. ხო და ეს უნდა გავუკეთოთ აი ამაზე. ეს ხო ხედავ? ეს ხო უკანა მხარე. ეხლა მივყვეთ. ორი ცალი ეს შავი უნდა დავამაგროთ. ხო, არა, ჯერ ნახე, ერთი ეს გვინდა, ერთი ეს რო აი ესე თავზე გავუკეთოთ. ხო. ნახე, აი ეგ ხო გვიჩვენებს და მერე ეს უნდა დავდოთ ესე ყვითლის გვერდით, ერთი აქედან, მეორე აქ დარჩა ორი. ხო. ჯერჯერობით ყველაფერი ეხლა სწორია. აქ ეს უნდა ჩავსვათ. აქ წითელი ჩავსვათ. ამოიცა, ნახე. წითელი არა. ჯერ ეს ჩავსვათ, ვ. და მერე ჩავსვათ წითელი. ხო? და ერთი ნაცრისფერი უნდა გავუკეთოთ ესე. წითელიც ჩანს. ეხლა 2 3. ყვითლები. ორი კუთხიანი. სამკუთხედი. ერთი წამი. ერთი. ყავისფერია, ხო? ხო. აქ მუქი ყავისფერი ჩანს და ეგ ერთი, მაგრამ მეორე სად არის? მეორე, აი, ყოჩახ, და ამასთან ერთად გვინდა ერთი ცალი ეს. ნახე, ერთ ცალზე. აი ესე ხო დავდებთ ამას. და ერთი ეს აქეთა მხრიდან უნდა გავუკეთოთ, მეორე აქეთა მხრიდან. და ამას ნახე, ვამაგრებთ. აქ. აი ასე. ნახე? ხო, ეს. ხო. კაი, ეხლა ავაწყოთ ეს გვინდა. ამასთან ერთად ჩვენ დაგვჭირდება ეს და ზევიდან გვჭირდება ის სწორივით არა. ხო, აი. აქ კიდე ის გვინდა ეხლა. პატარა ლოგო გვინდა ჩვენ. სტიკერი. კი. ეს გვინდა ერთი წითელი გვინდა. აი, წითელი აქ არის. და შავი ეს. ისა ეს. შავი სად არის? აი ისა. ეს ესე უნდა დაუმაგროთ? არა. აა, შავი შენ გვაქვს. დანით ვერ ქენი. ნა. კაი, ეხლა ეს გვეუბნება, რომ ეს არის, ეს არის ესე. აქ გავუკეთოთ ჯერ ეს ზედა მხრიდან. და მერე ეს რაღაც უცნაური ნაწილი და ეს დავუყენოთ აი იმას, ნახე ჩემ. ეს ნომერია. ეს შეგვიძლია ესე ამოვატრიალოთ, ვერავინ ვერ გაიგებს. აჰა. ესა უფრო სწორად არის. კი, და ეხლა ავაწყოთ ეს. რას ვაწყობთ, არ ვიცი ოღონდ. მანქანის ნაწილია. ეს თავები. ეს გვინდა. ეს და ესე. ვერ ხვდები. სად რანაირად მაგრდება. ეხლა უყურე, ეს ავაწყეთ ჩვენ არის ეს ნაწილი. ესეც ავაწყეთ. არის ეს ნაწილი. და ეგ ნაწილი უნდა ჩავსვამ კუთხეში აქ და სად არის? ხო და ეს რო ამოვატრიალოთ ეხლა. მოიცა. ნახე, ამას რო ამოვატრიალოთ ესეთ ფორმას ხო ვიღებთ და აქ უნდა ჩავსვათ ეგ. აი ესე. ხო, და წითელი უნდა ჩავსვათ აი. მოიცა. მანდ მე ვსვამ ხოლმე კარგად. ხო, აი წითელიც არის. სო ეს რაღაცა უცნაური ნაწილიც გავაკეთეთ. ესეთი კიდე მეორეც დაგვჭირდება. კი. ეს თუ დაგჭირდება მე მითხარი. ამით. როგორი? ეგეთი დაგვჭირდება ჩვენ. ერთი. ეს ასე. ეს ორივე ნაწილი გავაკეთეთ და ვამაგრებთ აქ. ამაგრე ეგეც. ეგრე. და უკვე. ეს უკანა ნაწილი ავაკეთეთ. წამით. ეს ცოტა სიგრილეში ჩავდოთ. ხო, არ გაცხალდეს? ხო. ეხლა ნახე. ეს წითლებთან უნდა გავუკეთოთ. ერთი აქედან და მეორე აქედან. მეორეც აქედან და შუაში ეს პატარა. და ეხლა. გვერდებზე. ერთი აქეთ მხარეს, მეორე აქეთ. ეს ჩემი აზრით სადღაც ეს ეს ერთად უნდა იყოს შეტყობინებული. ეს ალბათ მერე. ჯერ აბა. აი იცი ახლა რა გვინდა ერთი ესეთი. აი. ახლა ორი ყვითელი გვინდა, ერთი, მეორე დაამაგრე ნახე. ნახე, ამ ორის მერე დაამაგრე, ერთი აქ. ნახე, აი იქ შავები უნდა იყოს. ხო. აი აქ ხო გვიწერია, ხო? მან დაამაგრე. და ერთსაც აქ დავამაგრებ. ამ შავების მერე კიდე შავებია, ნახე. შიგნით უმეტესად შავია. ხო, გარეთ სულ ყვითელია. ზემოთ და აქ თავზეც ესე პატარა შავუკები. აი, აი. აი ესე. ეს არის. აი. ეს. ისა, მოდი, მე ვიგზავ თუ გინდა. მინდა ორი ესეთი ყავისფერი. ხო, მიდი დავამაგრე. აქ. ნახე ეს. კი, სწორედ არის. და ესე შავი. ხო, ეს შავი გაუკეთე აქ უკვე. ხო. და ეხლა ეს გავაკეთოთ. ერთი ეს დაგვჭირდება. თითქმის მოვრჩით პირველ. ხო. და ამასაც აი ეგ დავუმაგრებთ. აღარ დაგვრჩა არაფერი. ხო. ეხლა ორი ცალი ეს. ცალი. ჯერ ესენი გაუკეთე, ნახე. მე ამას ვეძებ. ხო და ამ აი აქ გვაქვს. მოდი ჯერ ოთხი ეს. ხო, ნახე. შენ აქეთ მხარეს გაუკეთე. ხო. აი, ესე. არა, პირიქით, ნახე ლი. აი საბურავი ხო მოდის ესე? კრილო. თითი თავად. ეს. ეხლა ეს ყვითელიც დავამაგროთ აქეთ. ნახე, კიდე გვინდა ორი შავი. ერთი აქეთ. მეორე აი. აი. ეს. ესენი ხო დავამაგრეთ ეხლა ჩვენ? ხო. ეხლა გვინდა ჩვენ ერთი. ეხლა ორი ცალი ეს გვინდა, მომრგვალებული, ნახე. ჯერ ეგ არ გვინდა, ეს ეგეც გვინდა, მაგრამ ჯერ ეს გვინდა და ეს. ესეც გვინდა ორი. ერთი. ნახე, აი ეგ უნდა ჩავსვათ ესენი. ჯერ მოდი ყვითლებს დავაფაროთ. ნახე, როგორც აქ არის რა, აი ესე ყვითლებს, ხო? ეგრე. და მერე ერთი მანდ, ერთი მანდ. მოიცა? ეს მეც მიჭირს ხოლმე ჩასვლა. არ ინერვიულო. აი ეხლა გვინდა ისის. აი ეს ერთი და ერთი და მეორე, ხო. ეს ამ პატარა ხო არ არის? არა, არა, ეგ არის. ნახე, ამას აი ესე თეთრზე და ეხლა ერთი აქეთ ამ მხრიდან, აი ესეთი ფორმა რო გქონდეს მომრგვალების. არა, არა, ნახე, ეგ უნდა ჩასვა აი აქ. აქ. ხო, ოღონდ შეხედე, ხო მრგვალდება და ესეც ესე მომრგვალებული უნდა იყოს. აქაც იგივე. ანუ აქ უნდა მოვამრგვალოთ. კი. ეხლა ეს გვინდა. ეს გვინდა და ერთი ცალი ეს გვინდა. ამაზეც გავაკრათ ეს. მერსედესის, აი ხო მეოთხე ისის უწერია. თუ არ დავიცნობ. <laughs> მამას რა მანქანები ყავს? მერსედესები. ეს აქ, მოდი ეხლა ერთი მაქეთ მხარეს ერთი აქეთ გაუკეთე. ეს წინა მხარეა თუ უკანა? ეს უკანა მხარეა. ხო, უკანა მხარეა ეს. ესენი გავაკეთეთ ეხლა ერთი ცალი ეს უყენდება, აი აქ. რამე სტიკერი ხომ უნდა დაგეკრა? არა, ჯერჯერობით არა, ნახე. და ეხლა აი იმის გარშემოა აი ესეთი შავი. ესეთი. მოდი ეს აქ. ეს აქ. და აი ეხლა ჩვენ გვინდა გრძელები. ერთი აქ დაუმაგრე, ხო, ერთი მანდ, ერთი აქეთ. ესე მოვამკვარეთ. კი. ესენი გავაკეთეთ, ეხლა ჩვენ გვინდა აი სავარძლები. ის სავარძლებს უცებ გავაკეთებ და დავამაგროთ ერთიანად. რა ის ტყვი? რომ დროში მოვიგოთ. და მალე გახსნათ მეორე. ხო. всё, ესენი ავაწყეთ და ნახე ამ მივსვავთ აი აქ. ეს ასე. ესეც ასე. ეს. ეს იმოძრავებს. ეგ იმოძრავებს. და გავხსნათ შემდეგ. როგორ ხარ ნუგო? რა გაკითხავს? აი ვიდეოს ვიღებთ. აგერ G63 ავაწყეთ და ეხლა GTS ვაწყობთ. ცოტა მზეზე ხო არ? რო დავიწყეთ ის იყო, ჩრდილი იყო და ეხლა მზე დაგვეწია. აქ ვარ. ეს საბურავები ამეებთან ერთად გადავდოთ და საბურავებს მეც გავაკეთებდი. ხო, საბურავები ბოლოს, მოიცა, ესენიც გავხსნათ. გავხსნათ. ესეც. მიდი, გახსენი, მიდი. ოჩა. მომე, არა უშავს, არა უშავს, არა უშავს. მე ჯერ თუ დაგვაკლდა, მერე მოვძებნოთ, ოკეი? ხო, მაგრამ მე ჯერ მეტი. ხო. იმიტომ რომ ლეგო ყოველთვის აყოლებს ზედმეტ ნაწილებს. კაი. ნახე, ეხლა გვინდა ორი ცალი, ესეთი. ორიანი ყვითელი, ხო, ერთი მეორე. კი. ეხლა უკვე წინა მხრიდან ავაწყოთ. წინა მღარეზე გათავეთით? ხო, ხო. ეს ესე. ეხლა ერთი ცალი ეს გვინდა. ეს გვინდა რომ ერთი აქ დავამაგროთ და ერთი руლის საჭის მსგავსი გვინდა. ნახე სადღაც უნდა მეც მაგაზებინებ. ხო, მიდი, მოძებნე. აი, აი, აი. აი. ეს აქ. აქ ეს რო დაჯდება ატარებს. ხო. ეხლა ნახე, ორი ცალი გვინდა კუთხის. აი, ეს ერთი. მე მოგიძებნი, შენ დაამაგრე. ნახე, აი ყვითელზე როგორც არის. ესე ხო? ხო, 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 ოღონდ წინაზე, ნახე, წინა მხარეს უნდა იმას ქნა. აი ესე. ესე. და მოიცა? ამას უკან უკეთი. ეს აქ ჩავსვათ ეხლა. ეს ესე. და მეთქი რატო ვერ სვამ? ერთი ესე და მეორე ისეთი, აი მეორეც ვნახეთ. ოკეი, ეს ავაწყეთ. ორი ცალი სამიანი ვარდისფერი. ეს ერთი. ხო. არა, მორჩებით მალე. აი ბოლო 10 წუთი. მერე ორი ცალი. ხო არ დაქვს წყალი? არა. ესე. ესენიც ავაწყეთ. ცოტა მალე ავაწყოთ ეხლა ჩვენ, თორე ძალიან ეგ ჯერ არ გვინდა. ეგ ბოლოსკენაა. დავდოთ აქ. ნახე, ჯერ ორი ცალი ცხაურა გვინდა. დაიფარე, მეტი არ გვინდა? მოდი დაიფარე, ლი. რო არ იმას ქნეს. მზის დარტყმა რო არ მიიღო, გოგო. მითი. მეტი მე უცებ ვიზამ ამას. გინდა? დაგეხმარებ. ის რა ქვია, მერე მზის დარტყმა არ მიიღო. თავი რო გაგიცხელდება. სად წავიდა ეხლა ერთ? აი ესეთი გვინდა ნახე ლი? ხო. ესეთი გაჭრილი თუ არის სად? ზოლიანი. ხო. აი, ნახე. შენ მაგიდაზე ამზადებს. ესეც. აი ესე გავუკეთოთ. ეს ნახე, აქ ეხლა ესეთი უნდა ავაწყოთ. დაგვჭირდება ეს. მოკლედ, დავასრულეთ. ეხლა <clears throat> ვინც გვიყურებს, ნახავს პირდაპირ დასრულებულ ვარიანტს. რაღაც მომენტში ჩვენ შევწყვიტეთ გადაღება, იმიტომ რომ აპარატურა დაგვიჯდა და ძალიან ცხელოდა, შესაბამისად დაველოდეთ მზის გადასვლას. თან ჭამეთ. გემრიელი საჭმელები. აბა რა სიტყვი, როგორ მოგეწონა მანქანის აწყობა? ძალიან. კარგი იყო. კი. რომელი გირჩევნია, ეს შავი თუ ეგ ყვითელი? შავი. რატო? უფრო ლამაზია. ვერ შეგედავები. მაგრამ ის რო უფრო ჩქარია წესით? ის უფრო ჩქარია სწორ გზაზე. მაგრამ ესეც მაგარია. მოკლედ, ესე დამთავრდა ჩვენი დღევანდელი ვიდეო. სხვა რა ვთქვა, დაგველოდეთ შემდეგ ვიდეოში. ეს ეპიზოდი არ ვიცი რომელი დაიდება, ჯერ ეს დაიდება თუ ჯერ შემდეგი, რაც წინაზე გადავიღეთ. ორი ეპიზოდი მოვამზადეთ. ორივე ძალიან მაგარი. ასე რომ დაელოდეთ შემდეგ ეპიზოდს. თუ ეს ის შემდეგი ეპიზოდია, მაშინ იმის შემდეგს დაელოდეთ. მაშინ წინა ეპიზოდს უყურეთ. თუ არა და შემდეგს დაელოდეთ. სადაც პატარა დრაკონი გვყავს. ხო დრაკონი იყო ის, დინოზავრი. ხო, დინოზავრი. დინოზავრი და რა სახელი მოუფიქრე? არა. ნახე ანათებდა თუ არ გინახავს? არ იყო ძალიან დატანილი და ცოტა ანათებდა. დავტენოთ დღეს და ხო. ნახოთ მერე აბა როგორ იზამს. მოკლედ წავედით და შევხვდებით მალე. მორჩა..